ხმოვანება ხო რაღაც წამის ეს არის ღვიძლის ანთებითი დაავადება ეს იგი სოფლიოში იღუპება რაღაც ანუ აი შეიძლება გაიპაროს თუ არა ლაბორატორიულად თქვა იყოს ადამიანული პასუხი ანუ კურნალობა არის დღეს ასოციაცია ქსენონის ოფისში ტარდება რიგით მეორე პაციენტას სკოლის მეორე შეხვედრა რომლის სახელწოდება ყველაფერი ჰეპატიტის შესახებ პაციენტას სკოლა ეწყობა ყოველთვიურად ასოციაცია ქსენონის ოფისში პროექტის ფარგლებში რომლის მიზანია მოსახლეობის მაქსიმალური ინფორმირება უშუალო ჰეპატიტის პრობლემატიკაზე, დაავადებაზე, სიმპტომებზე, მკურნალობასა და დიაგნოსტიკის მეთოდებზე და ასევე იმ სიახლეებზე, რომელიც დაგეგმილია ქვეყანაში ამ დაავადებასთან ბრძოლის ჭრილში. საქართველო ხდება სამოდელო ქვეყანა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, სადაც ასე ვთქვათ, გამოცხადებულია სერიოზული ბრძოლა ჰეპატიტთან, ჰეპატიტის ელიმინაციის აღმოფხვრის პროექტის ფარგლებში, რომელიც სამწლიანია და სავარაუდოდ დაიწყება აპრილის თვიდან. საქართველოს მთავრობას ჰეპატიტთან მკურნალობისთვის შემოაქვს პრეპარატი სოფოს პულვირი და თებერვლის დასასრულს ასევე გახმოვანდა ინფორმაცია მეორე პრეპარატის ჰარმონის შემოტანის შესახებ ქვეყანაში, რომელიც ბევრად უფრო ახალი თაობის მედიკამენტია ვიდრე სოფოს პულვირი. აღსანიშნავია, რომ ამ მედიკამენტებით მკურნალობის ეფექტურობა დაახლოებით 100% უტოლდება, ამდენად ეს არის ასე ვთქვათ ის სერიოზული განაცხადი, რომელსაც ქვეყანაში დაახლოებით 200,000-მდე ადამიანი ელოდება. პაციენტის სკოლის მიზანიც სწორედ ეს გახლავთ, რომ მაქსიმალურად მივაწვდინოთ ხმა ყველა იმ ადამიანს და ყველა იმ ოჯახს, ვისთვისაც ეს პრობლემა არის სერიოზული და ნომერ პირველი პრობლემა ოჯახში. დღევანდელი ჩვენი პაციენტთა სკოლის მონაწილეები სწორედ ის ოჯახები არიან და ის ადამიანები, ვისთვისაც ეს პრობლემა აქტუალურია. პროგრამა არის 7 თვიანი და 7 თვის განმავლობაში სულ ზუგდიდში ასოციაცია ქსენონის ოფისში ჩატარდება 7 პაციენტის სკოლა. ნებისმიერ სურვილს შეუძლია დარეკოს ორგანიზაციის ოფისში ტელეფონზე 24-40 და გაიაროს წინასწარი რეგისტრაცია. ანუ ეს რეგისტრაცია მიმდინარეობს მუდმივად. მინდა გითხრათ, რომ მესამე შეხვედრისთვისაც, ანუ მარტის ჯგუფიც უკვე შევსებულია, ამიტომ მე მოუწოდებ ყველას, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი და ის სიახლეები, რაც უკავშირდება მკურნალობასა და დიაგნოსტირებას ჰეპატიტთან მიმართებაში, დაგვეკავშირდეს დროულად და ჩაეწეროს. ერთ ჯგუფში დაახლოებით 25-მდე ადამიანის ჩართვის შესაძლებლობა არსებობს.